Google Pixel. Chatelet. Media is chatty minds gamertless. Chemi class is summer gamertless. Chemtanda. Chemi shulis class is some gamertless. Kai gogo evi chanan mat. Me vin sim dress nach. Kai gogo evi chanan da da na chins kawit sa babat kiti kiti. السلام نخت لاي مكوكيب اما زيوكت مبيرا بس فير كواكيت خلو دايك خانموي كده تسوط اخاني خيوصرا مقدوان وان تسيت نيت ستوري دمي عن ممتونس ديدا سيمان بكت خلط ديدا دار ممتونس اس چوك ابي هاتي اولي رمك كريمي عرمك ساخيس مقام چه مقو قمرو مقامو ميقزان اياك تساس مل ميماز تساويس مرس تليانات Easy test. It's it comes out, it will look home. Chemagogum gamma mix and cranny. My gram eyes mutuka video gamma mixta magis mede, a gamma mix and obia. Diet is gamma. ფიქრობდი უფრო მაგრამ მაინც რა ვიცი ახლა მოვედით კრემს სახეზე თორე მაქის კრემი დიეტა რო დავიცავე ხო გავს სახერო გამიფუჭდა სუპრი შიკები მქონდა აი აქ ეს ადგილები ხო გახსოვთ მაგ დროს მივატოვე და მერე აღარ ვისმე რა ვიცი საფხულში მაინც რაზე წამისვა ტონალურს ვიყიდი მე რომ ხმარობდი იმას თუ ვიპოვე აქ ბიო بیو ایتس ایلا نومریت مخصوص اون روزا تد خیابه تفیلیشی خوالو دی مکس ایت گوگوس اون اخی سخیز مومیت اون ایت زان مومیت اون ادا اوت خل میت خلی راسی سمیم تکو ایمان میت خل مگیس میره سو مکس ویدنه بی خوالو دیت خلی مکم مگوید ایس თმა გავისწორეთ ეხლა ამე თუ რას მიგავს ეს ფერი წავისვი ფეხზე ძალიან მომეწონა გავიკეთე ფეხის ბიჭხილები მოკლედ ძალიან მომეწონა აი ძალიან არა მე მეყვარს მეგობრებო გრძელი თმა უნდა მქონდეს სულ გრძელი აი ეს ამ სიგრძის მაინც ნახეთ ახლა ესენი ხო არ ვარგა მარა რატო არ ვარგა ის ვერ გავიგე რატო არ ვარგა იმიტომ რომ ახლა ხანს მოვაჭერი უფრო მეტი თუ არა ამ სიგრძე მაინც მოვაჭერი ეს რატო არ ვარგა მე გავიქე რატომ იფუჭდება ეხა წესით აი აქამდე კაია
ჩემით მაგრამ ყოველ კვირა ხო ვერ მოვაჭრი მოკლედ ეს ეხა მანიკურს მოვიფიქრებ რამეს ჩხილები მაინც არ მაქვს ესე იცინას არ გავიკეთე ესენი ჩემი გოგოსებია ეს ბიჭები აქეთ მინდოდა მაგრამ აი ეს ამ თითზე მაქ აქეთ არა აქეთ უფრო დიდი მაქ ეს თითი აი აქ კისრი ალებს მაგრამ მოხსნა თქვით თქვენ უბრალოდ ერთად არ მინდოდა აი ესე მინდოდა ორივე ხელზე მოკლედ არც ვიქლებავ აცის მესარება ნახეთ რეები მოვიტანე შავი არა ესეც არ ვიცი აი ამ ორიდან ამას თავზე გავუკეთებ მაინც ცოტა ლამაზად რო იყოს მაგრამ ამ ორიდან არ ვიცი რომელი სადო თაბა ეს ეს ფერი მომწონს მომწონს ამ ხაი გაწმინდი კარგად ვახ ესე ძალიან მაგარია ოღონდ ძალიან მაგარია ვარარა ეს ძალიან მაგარია ვერ ვაჩენ ამ კამერაში რა სჭირს ვერ გავიქეხ ორივე მომწონს ისიც ძალიან მინდოდა ის შილაკი თუ რაც ქვია ერთი თვით ვეიკეთებ მაგრამ თხელი მაგ ძალიან ჩხილები და მე უარესი რომ დამემართოს არ მინდა მინდა რომ თან თაიკეთებდა და ძალიან გაუფუჭდა ჩხილები მეც არ მინდა იგივე არა უშავს ლამაზი ფერია უბრალოდ პატარა მაგ ჩხილები გრძელ ჩხილებზე იქნება ძალიან ლამაზი ეს ხომ აქ აი აქ თავებზე გავუკეთებ თეთრებს
كارسوت ميكوبيبا كامي فوجت هيك أسات ميلود رغم ده كامي تشوكي بينا باوشي سبي ارتخو كاوا تشوكي كوكو سبي قويلا راتس كون ده كاوا تشوكي ميري بيجي سخو قادة ما ده بيا ويغاتا عرشي مخمينا عرشي مخمينا رمديني خانيا ميدوستا تخيس چه ما ده دمتي ما دامي ديكا أعتقد سوى بالك وقت تاميت خلاص هاي توجهس رمسة زان جيدة ما هو برضو تاميت خلاص أعتقد أن بس ما فدا طري خوار كاكو ترى أعتقد أن روتكية إخا كذا وخدا ودا سبسة ترد تاو بادا روتا ما قصد سكاو بزامي რაღაცები უცებო ნახე ბიჭების ადას ფეხსაცმელები აქ მეგობრებო აი ბათინგები შარშარო ვაკეთეთ ზოგი რამ ახალი ვითარი და ისეც არ მივცემ არა არავის არ ვაკეთებ ისეც რომ რაც არ გამოადგება რომ მივცე დახეული დახეული რამე რომ მე არა იმიტომ რომ მე უცებ ყრი მსგავსებს ამიტომაც შევარჩი ბიჭისები უცებ ხარ მოუბრუნდებით სკოლიდან მე და კოკოსებსაც რამის მომნახ და გაუგზა Non, mais c'est un petit moment. Et si je ne sais pas, mais qu'on peut pas se n'est là. დღეს გამეხატა ძალიან. მაგის ვიდეოს უყურე და 2000 გამომწერი ისე იმა და ისე მომინდა მეც მეზე იმა. არც ერთი არ აღმინიშნავს, აი არც ერთი. ხო ხართ მოწმე, არც ერთი არ აღმინიშნავს და მინდა მეც ძალიან, აი ძალიან მინდა რომ აღმინიშნო. იმედია 5000-მდე მალეა ვარ. მადის ულოცავ და უფრო მეც და მეც გამომწეს უსურვებ ბევრს და ბევრ წარმატებას და
مت اغنیشنا دیوی را میخواه با ძალიან მინდა აღნიშნა. ძალიან. მაი კომაც მახსენა დღეს დედაშვილის ვლოგ ძალიან მიყვარს ეგ გოგო გოგოს ვეძახი მე ძალიან მიყვარს და აი მისი გოგო ხო კიდე რა ვიცი ძალიან მაგარი ძალიან მაგარი გოგო ესე იგი, მე ის ვერ გავიგე, რატო არ გჯერათ. ის რომ მართლა არ მჩებადრო. მართლა. არ ვარ ზარმაცი ადამიანი. უბრალოდ მართლა არ მჩებადრო. აი რომ მირეკავენ, ზოგჯერ ისეთ დროს მირეკავს მართლა. აი ჩემიდაც. რო აი მართლა არცალი არ მიიღებ ან რაღაცა არავის არ წყენს არც ჩემს დას არც ჩემ დედამთელს პირიქით იციან მე ტელეფონს რო გაუთიშავ ან რაღაცა ესე იგი თათია ვიდეოს იღებს ან რაღაცა საკეთებს თორე მე არ მეყავს ხოლმე აი ძალიან ადამიანები უყურადღებობით რო გამოიჩივიან ეგეთი არა ვარ რაც ჩემი მათ არ მომეწონებოდა იმას სხვას არ გავუკეთე გამორიცხული მაგრამ მე ხან საქმეს რო ვაკეთე ამას ვაკეთე ჯერ შევეჩვიე და მომწონს უკვე და სიამოვნებს ამ ყველაფრის კეთება ანუ ვამბობ გულისხმობ ვიდეოს გადაღებებს პირველი მე მოვედი თუ არა ვთქვი რომ მე მჭირდებოდა შემოსავალი მაგიტომ მოვედი ეხა ეგ არ მითქვია და ვუარყო და ასე და ისე კარ გამოვა არ მომწონს მსგავსად ვერ მოექცევი ასე იყო არის რა თქმა უნდა კიდევ მაგრამ ეს საქმეც რო გიყვარდება ადამიანს ხო არის რომ გიყვარდება წამოიწყებ რაღაცისთვის მაგრამ მე ის სამსახური რომ მოგწონთ ხო მსგავსი არ გქონიათ მე სათბურში რომ ვმუშაობდი თავიდან იცით როგორ არ მომწონდა იმიტომ არა რომ მიტყდებოდა მუშაო. იმიტომ არ მომწონდა. მე რომ
იქ ჩვენ მუშაობა რო დავიწყეთ. ხო არ იცოდით ეს საქმე? ხო გვასწავლეს. ვიღავით უფრო ბავშვი. და ქუთაისელი ქალები გვეხმარებოდნენ. ძალიან, ძალიან რო გვეხმარებოდნენ მე და ჩემ დას. მაგიტომ მეყვარს განსაკუთრებით ქუთაისი. ეხა არ ვიტყვი რომ დავდიოდი და სად და სად და იქ არ არიან ესეთი კარგი და არა, მაგას ვერ ვეტყვი, იმიტომ რომ მე არ ვარ ეგეთი ადამიანი, რომ აი ხშირად სადღაც დავდიოდი და ბევრ ქალაქში და რამე არა. რასაც ვამბობ, სიმართლე უნდა იყოს. გვეხმარებოდნენ ის ქუთაისელი ქალები, რომ ჩვენი სამუშაო კარგად შეგვესრულები. უფრო მეც ისინი კრიფავდნენ ჩვენს დუგებში, ჩვენს მწკრივში, ვიდრე ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცოდით და ის არ უნდათ, რომ აი უფროს ოჯახის უფროსი იყო თუ ვინც იყო, საყვედური მოეცათ ჩვენზე, ან მეორე დაეძახათ ჩვენზე. მოკლედ ისინი ორმაგშრომას ხედავდნენ და ჩვენ ფულს ვიღებდით. მე არ ვამბობ საერთოდ ხელს არ ვანძრევდით და არ მუშაობდით, არ მუშაობდით, უბრალოდ ვერ მუშაობდით ძალიან კარგად. და მათი ნაშრომი ესე გამოდიოდა, რომ მათ ნაშრომს ვიდებდით ჯიბეში. ძალიან ისეთი იყო, ცუდი შეგრძნება არის. რამდენი გვირეკავდნენ, აი იმას ვეუბნებოდი, რომ არა, თქვენი შეწუხება არ მინდა, იმიტომ რომ თქვენ გიწევთ მე და ჩვენი დახმარება და ასე და ისე. მაგრამ მათი პასუხი იყო, ეგ არ არის პრობლემა, თქვენ წამოდით. მაგრამ ისე გამო გზარდეს მეგობრებო, ისე გვასწავლეს ეგ საქმე. ალბათ 3-4 დღე იყო რომ გვეხმარებოდნენ. ისე გვასწავლეს მეგობრებო ეგ საქმე, იქეთ ვეხმარებოდით. იქეთ ვეხმარებოდით ან და იზახოდნენ. ნათია, თათია, შეანელეთ. მე და ნათია ვიყავით ჩემთან. ისინი ერთს რო გადიოდნენ, უკვე ორს გავდიოდით ჩვენ. მერე ისე შემიყვარდა, ისე შემიყვარდა მუშაობა. აი ვერც წარმოიდგენ, სიზმარშიც კი ვხედავდი ბავშვების, სამივე ბავშვების სიცოცხლეს გივიცებდი. მე სიზმრებოდა სიზმარში მწვანილებს როგორ კრიფავდი. მართლა იყო ესე. როგორი ადამიანს ხამეც მწვანილები როგორ ესიზმრება. 20 დიდი წეტილები მომივიდა. ასე ამინდოდა, აქეთ ლამაზად, მაგრამ აქეთ მაინც ლამაზია. ეხა ისე ვინ ჩაკეძება და ვინ დაგაკვირდება ფრჩხილებზე, ნეტა სალონში გაიკეთე, რომელ სალონში ან სად გაიკეთე. ვარ ჩამაძიებია, აი ნახით ეს ასმიკას ჩამდგდარი მაგ ბოლომდე, აი ნახით როგორ არასწორა და იყოს ეს. ეხა გავიზრდი ფრჩხილებზე, მერე ფრჩხილები მე რო გავიზარდო, მაშინ საქმე არ უნდა ვაკეთო.
რვაკეთებ არ გამოდის და აბა რა ვქნა. არ უნდა გავაკეთო საქ. ისე არ გამოვა. ყოველ წუთას ამბავშებს კუჩი თუ არ დასდევ ადამიანი და ყოველ წუთას იმ ნამცეცებს თუ არ იღებ. აი, კიდეთ ხა ყოველთვის ცუცი არ უნდა იფიქრო, მაგრამ აი ცუცი მეფიქრება, მახსოვს მოხამბობდა რომ გეგა ცუდად რო გაგიხდა მეგობრებო იმ სახანოს, ხო გავიხადეთ ტანსაცმელები და ხო ვიწექით. თქვენ წარმოიდგენთ, გეგა ცუდად რომ გახდა, სამ სასწაფოს დაურეკეთ და სასწაფო მოვიდო და აი მე იმ ტანსაცმელებს კეცავდი, რას ქვია, ისე არიდოს. აი მე რაღაცებზე დაურბოდი, არ ვიცი რაზე დაურბოდი. მუხრანი მეჩხუბებოდა და მახსოვს თანდასეულებმა გახსოვს ბავშვი ცუდად ყავდა და აი ის ადარდებდა იმას, აი სახლი როგორ მდგომარეობა შეხო დალაგებულია, ხო დალაგებულ სტორი და ასე შემდეგ. ეგრე ვარ მე. ანუ ხამეძე ხარ უწვევით. ის ტანსაცმელები დავკეცე, დავიარე, როგორი ხდიან იცით? არ იცით. აქედან იქამდე ყრია, ფეხსაცმელები გინდა, ნასკები გინდა, ტანსაცმელები გინდა. რამდენი შევაჩვიეგოდე, იმდენი მაინც იგივეს მიკეთებს, რა არა, მაინც ეგრე ყრის. კუჩი გარ ვსდიო ამათ. მერე ყველაფერი უფრო ძნელია ესე, ეთვაშა დაყრილზე, ამდენი რაღაცის გაკეთება. ეხლაც გახსოვთ წვიმიან ამინდში იმდენი ეგიდა, დღეს ცლივს გაშლა, ისინი კაი ამინდი იყო. რო შემოვყარე დღეს საბნები, ლეიბები, რა ვიცი, ყველაფერი ხომ მქონდა გარეთ. ისინი დავალაგე და ისინი აქ მეყარა, სანამ საჭმელი გავაკეთე დღეს, შეგვიდით რომ რამე ეს გავაკეთებ მეთქი და გეგმაში მქონდა რაღაცა, რაც ვერ მოახერხე, იმიტომ რომ აი სულ იმიტომ. და დავკეცე ხლა ეგენი. კოდეს ტანსაცმელები მზადმა გუგუშინ გავამზადე, გუგუშინ არ იყო ჩამოკიდებული მაგ იქ ხვარას ჩავაცმე. ბოტასები უნდა მეგობრებო, მაიზა მაიზა, ხვალინდელი დღე გადამატანინა და ჩამაცმევი ამაზე ის ტუფლები. მერე პოტასებით ვატარებ, მაგრამ ის სიცოცხლე 12 ზომა აიჩემა, რომ კარგი მაგ, კარგი მაგ, მაგრამ რაღაც მეეჭება. ფიქრობ, რომ მან უპატარავდება და იწვის ამიჭერს. მოკლედ ეს, ჩემო კარგებო. წავედი ხა მეცით რა დროა. პირველის ნახევარია, მეც წავუძინებ. უნდა ავდგე 8 საათზე, არა, 8 ნახევარზე. ბუდენიქს დავაყენებ. უფრო ადრე არ ავდგები, იმიტომ რომ ფაფა მზად მაგ. სოუზიც გავაკეთე დღეს, საღამოს მზად მაგ. ხო და ხვალ რომ ავდგები, უცებ ხმაურ ხმაურით უნდა ავდგები, ბავშვებიც გავაღვიძო. თავისით რო გაეღვიძოთ ჩემ ხმაურში, ეგ მინდა. ჯერ მე გავიღვიძო. როგორ მიჭირს ადრე ადგომა, ვერ წარმოიდგენთ. კოდეს დონატიც უყიდე. უფრო სწორედ სამი ვიყიდე. გეგა მარჯანა, კოდენ დადა მიითვის და ერთი ადასი გელა და გეგასი კოდეს შეუნახე ხვალისთვის კიდე. დასახებად. წავედი ხალხო, მეცინება. მაბადიეთ, ისო ვერ გავაკეთე რაც მინდოდა. ხვალზე ეგმაზე ჩემი მოგიტო აღმეყოლება და გავაკეთე. მოგიტოსაც უყვარზე რაც მინდა რომ გავაკეთო. მოკლედ ესე, წავიდე აბა გაგოცეთ ყველას, გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ სასკოლო წლის დაწყებას და ესე წარმატებულად და ბედნიერად დაგემთავრებინოს ყველა ბავშვს, დაგემთავრებინოთ. მოკლედ რა ისო განადრე დაიწყო მგონი, იმით რომ ფოტოები ნახე, თათიას ბავშვების ფოტო ნახე,
لكن هو سم جامد باللي كوكوس. تنقوني دايت قويك وقلي ديسي جامو قالك فادو شنو زالاري خالت مسلو قرقاوي كتب بانوزي اقاوي تتمساني لما يبي عن مخرح أبيت يا بابا ترى بيتا كمش تبكيت خالة بدي كذا بيخبرت كمان ده خالة بس خالة بس كذا بيخبرت تعود فيديو وش كذا أنا خدت الصبح تعود بيوتوبش